საბომე ზურაბიშვილს საპარლამენტო ტრიბუნიდან ერთი სიტყვა რო თქვამს ქვეყნის არაფორმალურ მართვას. რატომ? იმიტომ არ არის კანონიერად ადამიანი რომელიც არის პოლიტიკაში ფაქტიურად. ხო, მაგრამ ყველა თახტობა მაგრამ თუ არ ვწდები თქვა რაც ეხება ოლიგარქებს და ეს პირადად არ არის მარტო ბიზნა ივანიშვილზე, არის საერთოდ ყველა ოლიგარქებზე. ეს სისტემა რომელში ჩვენ გვჯერა რომ მოვა მესია მოვა ჯერ ერთი და ბარემ თუ მესია მოვიდა იყოს მეცენი, ესე იგი ჯიბე სავსებით მოვიდეს და ამას ველოდებით. და მერე რა მოდის? ამის შემდეგ მესიის შემდეგ მოდის მეცენი, არა? რომელიც მოპარა ფული იქითაკეთ, ჩაიდო ჯიბეში და მერე ნელ-ნელა არიგებს. ასეთი სისტემა გვინდა? აღარ გვინდა ასეთები.